ღმერთო! სად, მოდი ჩაგერთო. თქვენ როგორ ხართ? გამარჯობა, ვაიმე როგორ ხართ ნანა? რამდენი ხანია არ ყოფილვარ თქვენთან? სად არის? ქუთაისშიც არა, როგორ მიხარია? და დღეს ფასდაკლებით ისარგებლებთ, ვინც მოხვალ. მართლა? ძალიან მიხარია, ძალიან და ხო იცით, ყველაფერი უნდა უთხრათ, რომ პრიორიტეტები რა არის? ლაქებისთვის, პიგმენტაციისთვის, შავი წერტილებისთვის, ფორებისთვის. კი, ყველა საუკეთესოა. პარფიუმს არ შეიცავს, არის ჰიპოალერგიული, ბზინვარებას ანიჭებს და ასე შემდეგ. ორივე რუტინაში გამოიყენება, დილითაც და საღამოთითაც. ყოველთვის, როდესაც ახალი პროდუქტი მოდის, თამოსკინის თანამშრომლებისთვის თითო პროდუქტი არის საჩუქრად და ნიაცინამიდის, რა თქმა უნდა. ნახეთ. არა აქვს ხო? არა, შეხედე, პარფიუმს არ შეიცავს. როგორც ყოველთვის. მოდი გადავიღოთ. ყველას ძალიან ლამაზი თვალები გაქვთ დახატულები. ორივეს ვიღებთ, ახლა ნიაცინამიდის შრატი. აი მე როგორ უხდება სტენს? ძალიან ლამაზია. ძალიან დაცული ხართ, როდესაც ამ ჩანთაში გაქვთ თამოსკინის ან სხვა პროდუქტები, უკვე თამოსკინს რო ვიძახი. ყველაფრის ჩატევა შეგიძლიათ. შიგნიდან არის ძალიან დაცული, იმიტომ რომ ვაიმე. არა უშო. შიგნით არის ორმაგი დაცვა აქვს, ანუ რამე თუ დაგვემტვრევა, ან რატო უნდა დაგვემტვრეს, მაგრამ იმის არ შეგვეშინდეს, რომ გარედან გამოვა. არის ეკო ტყავი, ანუ ადვილად იწმინდება და სულ რო დაგესვაროთ, იმის პრობლემა არ გექნებათ, რომ ვერ გაწმენდ, ან ლაქა არ ამოვა. ვიტამინი, კოლაგენი, ყველაფერი, ანუ არაფრის პრობლემა არ გვაქვს. ყველა ძალიან მიყვარხარ ასეთი სითბოსთვის და სიყვარულისთვის, რაც კი წარმოვიდგინე. ქუთაისიდან მიმაქვს აკნეს საწინააღმდეგო კრემი მინდა გოგოებო. ზეთი მინდა 03, იმიტომ რომ აუ, სხვათა შორის ეს არ მაქვს. 0 03 არა, ბოდიში, 02. ეს სოფიას ვაჩუქე და აღარ მაქვს და მჭირდება. ახ, ჩვენი პიგმენტური ლაქების საწინააღმდეგო კრემი, ნუ ამ ორის დამსახურებაა, რომ პიგმენტური ლაქები გავიქრე. ღამე პიგმენტური ლაქების საწინააღმდეგო კრემი, დღე მზისგან დამცავი. არ უნდა დაგვავიწყდეს ამის მერე დამატენიანებელი. სწორი გამოყენება. შედეგი არის 100-დან 100-ში. კარგით, ეს. მიყვარხართ? და ბათუმ მოხვალ თქვენთან ვარ, უბრალოდ დღეს ვარ თქვენთან, მაგრამ დაკეტილია უკვე თამოსკინის სტენდი ბათუმში. მიყვარხართ გოგოებო, მიხარია, ასეთი საუკეთესოები ხართ და მალე ჩამოვალ კიდევ თქვენთან. ჩამოვედი ბათუმში, ძალიან ცუდი ამინდი დამემთხვა, მაგრამ არა უშავს, ბედნიერი ვარ, რომ შეგხვდებით. დღეს 3 მაისს დაახლოებით 3 საათისთვის მოვალ თამოსკინის სტენდთან გრანდ მოლში, ბათუმო გილოცავთ თქვენ დღეს. ასევე ფასდაკლება არის ერთდღიანი თამოსკინზე, ყველა პროდუქტზე მოქმედებს. როგორც ქუთაისში გავაკეთე ერთდღიანი ფასდაკლება, ასევე ბათუმში გავაკეთებ დღეს უკვე. ძალიან დაღლილი დაქანცულები ვიყავით მე და სარი, მაგრამ ბედნიერები, იმიტომ რომ ვემზადებით, რომ შეგხვდეთ. ძალიან დიდი ხანი სხვათა შორის აღარც იქნება თამოსკინზე ფასდაკლებები. მთელი ეს პერიოდი ქალთა დღეო, სიყვარულის დღეო, ახალი წელი ძალიან დაემთხვა ყველაფერი, მაგრამ რადგან ქუთაისობა და ბათუმლობა ძალიან გიყვართ, გადავწყვიტე რომ გამეხარებინეთ. აქ ღამის არ ვიცი 2 საათია მეგობრებო და რატო უსვამ ყავას, მაგრამ ძალიან მინდოდა. აქ ჩემ ტუჩ საცხობზე ვტკბები, იმიტომ რომ 24, არა ბოდიშად რა 24, 12 საათის წასმული არის და ჭამე დავლიე და იმდენი ხანი მქონდა წასმული, რომ რა ვიცი, ექსპერიმენტიც კი გადავიღე და ვსთორავდი. გავიდა 9 საათი, 7 საათი. მერე მაკიაჟი მოვიშორე, მიცერალურით, რა თქმა უნდა, დავიბანე. ცალკე ვიდეო გადავიღე, როგორ უნდა გამოვიყენოთ რუტინაში ნიაცინამიდი და ამას მე ცალკე დავდებ, ესე მერჩევნია. შხაპი მივიღე, შემდეგ სალიმ და მე ვიჭორავეთ. აქ გადავიღე ვლოგი, რასაც ცალკე დავდებ ნიაცინამიდზე. ფარდები მე და შუქი ვერ მეგობრობთ. მე მიყვარს ჩემი ქმრის მაისურების ჩაცმა. ჩაუჯექი ახლა ჩემ კორეულ სერიალს და იმედია დამეძინება. დღეს შეგხვდებით, მიყვარხართ ბათუმო.